ერთად ვიბრძოლოთ ძუძუსკიბოს დასამარცხებლად. ამ სლოგანით არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის კავშირი ჰერას ორგანიზებით ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში ძუძუსკიბოს პრევენციის კვირეულის ფარგლებში აქცია მოეწყო. 40-დან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებს უფასო სკრინინგი ცნობილი მამოლოგების მიერ ჩაუტარდათ. სკრინინგ პროგრამა საქართველოში 2008 წელს დაინერგა, რომლის საშუალებით დაავადების გამოვლენა დროულად საწყის ეტაპზე ხდება. ძუძუსკიბოთი გამოწვეული სიკვდილიანობის მაჩვენებლით საქართველოს ევროპაში წამყვანი ადგილი უჭირავს. ღონისძიების მიზანი საზოგადოების მიერ ძუძუსკიბოს პრობლემის გათვითცნობიერება და ქალთა ცოდნის დონის ამაღლებაა. მე ვარ მშვიდობის კორპუსის წარმომადგენელი. გადავწყვიტე გამეცა გრანტი ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის ორგანიზაცია ჰერასთვის, რათა ქუთაისში ჩატარებულიყო ღონისძიება, რომელიც ეძღვნება ძუძუსკიბოსთან ბრძოლას. აქციის მთავარი მიზანი არის ჩვენი მოსახლეობის ცნობიერების ამოღლება ძუძუსკიბოს შესახებ, რაოდენ მნიშვნელოვანი არის მისი ნაადრევი გამოვლენის მეთოდების და დიაგნოსტიკის დანერგვა და კერძოდ სკრინინგის პოპულარიზაცია ყველა ქალბატონისთვის. ჩვენთან ფუნქციონირებს საქართველოში უფასო სკრინინგ პროგრამა 40-დან 70 წლის ჩათვლით. ჩვენს მარათონზე წარმოდგენილი არის დღეს საგანმანათლებლო სესია, ასევე მობილური მამოგრაფი, სადაც ამასაკობრივ ჯგუფში ყველა მსურველმა შეუძლია ჩაიტაროს ადგილზე უფასო გამოკვლევა. სამწუხაროდ ჩვენი აქცია არა მარტო ცნობიერების და ცოდნის დონის ამაღლებაზეა მიმართული, ასევე სერიოზული ჩვენი მიზანი არის, რომ დავარღვიოთ სტიგმა და შიში ქალბატონების, რომელთაც ეშინიათ ამ დაავადების კიბოს სახელწოდებიდან გამომდინარე, რომ მოგმართონ და ჩაიტარონ უფასო კვლევა.